ჩვენი სტუმარი დავით მჟავანაძეა, ოზურგეთის საკრებულოს წევრი, ამავდროულად ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონო დათო და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგანს, მეც მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ მიკავშირდები და მეძლევა საშუალება რო ჩემი პოზიცია მიმდინარე მომენტთან დაკავშირებით დავაფიქსირო თქვენი ტელევიზიის საშუალებით და ასევე მინდა დამდეგი შობა ახალი წელი მოგვილოცოთ როგორც თქვენ, ასევე თქვენს მაყურებელს და ასევე მთელ საქართველოს და მინდა უსურვებო აცილებით უკეთესი წელი ვიდრე 2020. და ზუსტად 2020 წლის შეჯამებით ვიწყებთ. მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის და საკრებულოსთვის როგორი წელი იყო? სავსე იყო გამოწვევებით, სირთულეებით, თქვენი შეფასება თუ შეიძლება 2020 წლის? კი, მე ვფიქრობ, ეს იყო ერთ-ერთი მძიმე წელი, არამხოლოდ პოლიტიკურად, ჩემს მეხსიერებაში ყველაზე მძიმე წელი იყო ეს და არასდროს არ ვისურვებდი ასეთი წელის განმეორებას. გულისხმობ იმას, რომ გარდა იმისა, რომ ქვეყანაში იყო არის პოლიტიკური კრიზისი, არაფერი არ არის მოსატანი იმასთან, თქვათ, რა ზიანიც მიაყენა პანდემიამ და ეს არ იყო მხოლოდ საქართველოსთვის, ეს არის გამოწვევა მთელი მსოფლიოსთვის და ალბათ ეს წელი ისტორიაში ჩაიწერება როგორც ერთ-ერთი ყველაზე მძიმე წელი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდით და ვერც მზად ვერ აღმოჩნდით სამწუხაროდ ამ ყველაფრისთვის, რამაც დააზიანა, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი პრობლემები შექმნა ადამიანის ჯანმრთელობის კუთხით, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისითაც ძალიან დიდი ზიანი მოუტანა მთელს ქვეყანას და ისედაც გაღარიბებულ და გაღატაკებულ ადამიანებს ძალიან მძიმე ტვირთად დააწვა ეს ყველაფერი. უშუალოდ ჩვენს მუნიციპალიტეტზე რო ვისაუბროთ, რას გამოარჩევდით მაგალითად 2020 წელში, რომელიც განსაკუთრებით დაგამახსოვრდათ, თუგინ პოზიტიური, თუგინ ნეგატიური? ვიცით, რომ პანდემია ნებისმიერ სოფლიოს შეეხო, მაგრამ კონკრეტულად ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის რით იყო გამორჩეული ან ნეგატიური ეს წელი? კი, ანუ ყველაზე მე მაინც ამ შემთხვევაში პოლიტიკურ, ანუ ასე ვთქვათ, პოლიტიკურ წრილს შემოვიფარგლები, რაც მაგალითად პრაქტიკულად მთელ ქვეყანაში ერთნაირად ვითარდებოდა პროცესები, მაგრამ ოზურგეთის მუნიციპალიტეტი გამოირჩეოდა მაშინ, როდესაც ქვეყანაში პანდემია მძვინვარებდა და მაშინ, როდესაც ადამიანებმა არც კი იცოდნენ რა ან როგორ უნდა ებრძოლათ ამ, ასე ვთქვათ, ამ უბედურებისთვის. ჩვენ, მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ უპასუხისგებლოდ და უსინდისოდ იქცეოდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერია, როდესაც მაგალითად მაგალითად პრემიებს გასცემდა და ისინი ამბობდნენ, რომ იმაზე მეტხანს იმუშავეს სამსახურში და დაიმსახურეს ამისთვის. ამიტომ ასევე ძალიან ძიმეთ მახსოვს, როდესაც ადამიანებისთვის გამოყოფილი სახსრები, რომლებიც უნდა, ან ფინანსები, რომლებიც უნდა საკვები პროდუქცია უნდა მიეცათ, როგორ ორმაგად და სამაგად ფასებში ყიდულობდნენ ისევ საკუთარი ნათესავებიდან და ბიძაშვილებიდან და გარემოცვიდან და ამით ფინანსურ კეთილდღეობის მოპოვა, ან ხალხის ხარჯზე, გაჭირვებული ხალხის ხარჯზე ფინანსური კეთილდღეობის მოპოვებას ცდილობდნენ და ცდილობდნენ კი არა, პრაქტიკულად მოახერხეს, გარკვეულწილად მოახერხეს ეს და ეს ძალიან ძიმე, საყურებელი ძალიან ძიმე იყო. აი, საკრებულოს წევრი ბრძანდები და საკრებულოს გადაწყვეტილება, რომელიც დაგამახსოვრდათ გამორჩეულად, ან ცუწრილში, ან პირიქით პოზიტიურად? ნაციონალ საკრებულოს, მოდი, ბიუჯეტი იყო, ბიუჯეტი მიიღო დღეს საკრებულო, ჩვენ აქ არ მიგვიღია მონაწილეობა. დიახ, მაგაზე მოგვიანებით გადავალთ ხო? ძალიან ის იყო, ძალიან პრაქტიკულად ოზურგეთის საკრებულოს, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიამ დასცინა, როდესაც copy-paste-ით 2020 წლის ბიუჯეტი გადმოიტანა და 2021 წლის ბიუჯეტში შემოიტანა და არანაირი ცვლილება არ იყო შეტანილი და განხორციელებული. უფრო მეტად არ იყო გათვალისწინებული წარმომადგენლობით ხარჯებში, მაშინ როდესაც ინფრასტრუქტურულ პროექტებში ბევრი ცვლილება იყო გათვალისწინებული, მაშინ როდესაც სხვადასხვა მიმართულებით იყო კლება, ერთი თეთრიც კი არ იყო კლება წარმომადგენლობით ხარჯებში. ასევე ოზურგეთის მუნიციპალიტეტს ბიუჯეტში ჰქონდა შეტანილი ეს საზღვარგარეთ 3 მილიონებო ხარჯები, წარმოგიდგენია თქო, საზღვარგარეთ 3 მილიონებო ხარჯებისთვისაც კი გამონახეს თანხები და ასეთი ბიუჯეტი. ახლა როგორ ვერ დაგახთანხმებით იმაში, რომ თქვა ადმინისტრაციულ ხარჯებში ცოტა კლება იყო, როგორც მე შევადარე წინა წლის ბიუჯეტი და 2021 წლის და რაღაცა მინიმალური, მაგრამ კლება იყო ნამდვილად.
და ანუ მე ვსაუბრობ პრო ბიუჯეტზე, რომელიც copy paste-ით შემოიტანეს, შემდეგ უკან რაღაც პრაქტიკულად ეს იყო, ვფიქრობ აბუჩათ აგდებაც კი იყო და რაც შეიძლება ძალიან რატომ არ მივიღეთ ამ ბიუჯეტის განხილვაში მონაწილეობა, ეს არის პრაქტიკულად ნოტარიუსი, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის ყველა ხუშტურს აკმაყოფილებს და ამის მაგალითად მე შემიძლია დავასახელო პროექტები, რომლებიც ჩვენ NDI-ის საშუალებით უკვე 2 წელია ვთანამშრომლობთ და ვცდილობთ რომ სხვადასხვა პროექტებზე ერთობლივად ვიმუშაოთ. შევჯერდებით, ჩამოყალიბდებით მათ შორის ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენელთან, მათ შორის ისეთ ადამიანებთან, რომელსაც ჩვენ წვავე კრიტიკა გვაქვს ყოველთვის და ფაქტობრივად რომ რაღაცა პრობლემა ნამდვილად არსებობს და ეს არის გადასაჭრელი და შემდეგ აღმოჩნდება რომ დაფრთხებიან, შედგება სხვადასხვა დონის შეკრებები და შემდეგ შეხვედრები. ბატონ დათო, მესმის რომ ბოიკოტი გამოუცხადეთ. კი. აუცილებლად დავასრულოთ და შემდეგ აღმოჩნდება რომ ბიუჯეტში არ გაითვალისწინებენ. ეს ხდებოდა უკვე მეორე წელია, როდესაც NDI-ის დახმარებით ჩვენ ამ თქვა ეს კომუნიკაციის გზები გამოძებნა და უკვე მეორე წელია და კიდევ პროექტები წარმოადგენთ, მაგრამ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერია არც ერთ შემთხვევაში არ ითვალისწინებს, არც ჩვენ ინიციატივას და ეს ინიციატივები ეხება ამ ოზურგეთლებს ადამიანებს, რომელსაც კონკრეტული პრობლემები აწუხებს და რომელიც გადაჭრაც მართლა მნიშვნელოვანია და შემდეგ გამოვლია და გეუბნებიან რომ აი ნახეთ ჩვენ ხო სოციალური დახმარება უნდა გავცეთ ადამიანებს, თქვენ ამბობთ რომ აი ამას არ უნდა დაუჭიროთ ხარი ან სადღაც რაღაცა ხო კეთდება და რაღაცა ცდილობენ რომ ერთ რაღაცას ამოაფარონ ის თქვათ ის პოლიტიკური შეხედულებების გამო ნათქვამი უარი. ერთადერთი რის გამოც ხელისუფლება ადგილობრივი ხელისუფლება უარს ამბობს და მერია არ ასახავს ბიუჯეტში ჩვენს მიერ წარდგენილ ინიციატივებს, ეს არის პოლიტიკური ნიშნით და თვითონაც იციან რომ გასაკეთებელია, რადგან აქვე მინდა აღნიშნო, ამაზე ბევრს არ ვისაუბრებ, ყველა თელმა ოზურგეთმა ეცის რომ რომარა ნაციონალური მოძრაობის მუხჩაუხრელიშობა კონსტანტინე შარაშენძე მერი ვერასდროს ვერ გახდებოდა, შესაბამისად მას აქვს ამის კომპლექსი, მას შემდეგ რაც მან დაალაგა ქართულ ოცნებასთან უშიშროების ასე ვთქვათ ხაზი, დაალაგა ურთიერთობა, კომპლექსი გაუშტა ნაციონალური მოძრაობის, ან თვითონაც იცის რომ ქართულ ოცნებაშიც იციან რომ ჩვენი წყალობით არის ის ადამიანი დღეს მერი და ეს კომპლექსები აწუხებს მას და ამის გამო ის უარს ამბობს ყველა იმ ინიციატივაზე, რასაც ჩვენ წარმოადგენთ და ამ მოცემულობაში მიმაჩნია რომ ამ მასკარადში მონაწილეობა არ უნდა მივიღოთ. აი ბატონო დათო, ხო ზუსტად ამ ფორმატში მინდა დაგისვა შეკითხვა, იმიტომ რომ დღევანდელ საკრებულოს ხდომას და ბიუჯეტის მიღებას ესწრებოდა იგივე მერი, იგივე ანუ მართველი პარტიის წარმომადგენლები. თქვენ გეძლევა და ტრიბუნა და საშუალება იმისა რომ ანუ აესწრებოდა რიგითი მოქალაქეები, გეძლევა და საშუალება იმასთან დაკავშირებით რომ ხმამაღლა ტრიბუნასთან გაგეკრიტიკებიათ კიდევ ერთხელ ისინი. რატომ არ რატომ არ მიიღეთ მას მონაწილეობა თქვათ და რატომ არ გამოიყენეთ ეს შანსი? თანამედროვე ტექნოლოგიები და 21 საუკუნე იძლევა იმის საშუალებას რომ შენი საქმეები თქვა ყველგან, აი მათ შორის აი აქვე ვზივალ ავტომობილში და ანუ გაძლევთ თქვენ ინტერვიუს, ხო? ეს არის ძალიან ანუ 21 საუკუნე თანამედროვე ტექნოლოგიების ხანაა, ამიტომ ინფორმაციის გავრცელების იმდენი უამრავი საშუალება და საშუალება არსებობს. ის რომ რაღაცა საკრებულოზე თქვენი ხმის გაჟღერება სხვა წონას მოგცემდათ და შესაძლოა პოლიტიკურად ჩვენ ასე გადავწყვიტეთ, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ მიგვიღო მონაწილეობა ამაში უცნაური არც არაფერს, ეს არ ხდება მხოლოდ ოზურგეთში, სხვა მუნიციპალიტეტებში და ეს არის გარკვეულ რაც გამოძახილი იმ გაყალბების და ჩვენ ველოდებით კონკრეტულ შედეგებს ხელისუფლებას და უფრო გლობალურ მასშტაბზე გადავდივარ ახლა მე და აი ეს მინდა რომ უმეძებს საუბრობ, მაგრამ ამ ხო ორი ერთი წინადადებით ხო შეხო. კი, ჩვენ ვართ ბოიკოტის რეჟიმში ვართ, ვიცით რომ პარლამენტის წევრები არღებულობენ მონაწილეობას უარი თქოს მანდატებზე, ჩვენ ადგილობრივ დონეზე საკრებულოებიც საკრებულოებიც ბოიკოტის რეჟიმში ვართ და ველოდებით ხელისუფლების საბოლოო გადაწყვეტილებას, რა ისინი გააფორმებენ ერთპარტიულ მართველობას ქვეყანაში თუ ისინი ქართველი ხალხის გადაწყვეტილებას ცემენ პატივს და ეს ბრძოლა არ არის მხოლოდ პარლამენტის წინ, ეს არის ოზურგეთშიც, თბილისშიც, ბათუმში, ქუთაისში, სხვაგან და სხვაგან და ჩვენ ველოდებით ხელისუფლების საბოლოო გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არის. ამიტომ ამაში მე დიდ კატასტროფას ვერაფერს ვერ ხედავ. პირიქით, ეს არის ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდი არის და
ეს იყო და ეს, ანუ სხვა სხვა მეტი ამაზე პრაქტიკულად მეტი განმარტება მე ვფიქრობ არც არის საჭირო და ეს ისწის ყველა იმ ადამიანმა, ვინც გვიყურებს, ვინც ჩვენი მხარდამჭერია, ვინც არ არის ჩვენი მხარდამჭერი და აბსოლუტურად მთელ ქვეყანაში ეს მუხტი არსებობს. ამიტომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ვერ ანუ ოზურგეთშიც ვერ იქნებოდა ოპოზიცია გამონაკლისი და ნაციონალური მოძრაობა. ყოველას თავის შეხედულება აქვს, თუმცა ნაციონალური მოძრაობას აქვს თავისი ბრძოლის სტრატეგია. დიდი მადლობა ბატონო დათო გადაცემაში მონაწილე ობისთვის და ჩართვისთვის. დღეს ბოლო გადაცემა, ბოლოს წინა გადაცემა, ჩვენ ამ წელში მეტი გასაუბრების და გადაცემაში მოწვევის საშუალება არ გვექნება, ამიტომ გილოცავთ დამდეგს, თქვენს, თქვენს ოჯახს, მთლიანად საქართველოს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. მეც გილოცავთ კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს ასევე აქტიურად გავაგრძელებთ კომუნიკაციას და თანამშრომლობას. ნამდვილად. მადლობა დიდი.